ჩვენც გამარჯობა მოგესალმებათ ვანოს შოუ პირველი უმორისტული შოუ TV პირველზე. ვიწყებ ცენტრალური თემით, რა ვიცი, რამდენი, მაგრამ ყველაზე ცენტრალური. ქართულმა ოცნებამ შარშან გამოტანილი რუსული კანონი წელსაც გამოიტანა პარლამენტში და პირველი მოსმენით დამტკიცა. უკვე მეორედ ცდილობენ რუსული კანონის მიღებას ძვირფასო ტელემაყურებლებო, უნიკალურ მოვლენასთან გვაქვს საქმე. ეს ხალხი მდინარაძე ოხანაშვილის ზარქუა ხუნდაძე და ყველა ქოცი არის გინესის რეკორდების წიგნში შესაყვანი. რეკორდი დაამყარეს. ერთი წლის მანძილზე ორჯერ გაყიდეს ქვეყანა. ასეთი რამ ორჯონიკიძემაც კი ვერ შეძლო ძვირფასონი ყოჩა ყოცნებას. ეს არის საუკუნის ღალატი და რეკორდების წიგნში შესატანი. ბიძინა ივანიშვილი თავის გადასარჩენად მზად არის ქვეყანა ჩააბაროს რუსებს. ამამის შემდეგ გამოვა კიდე ვიღაცა ოპოზიციონერი და იტყვის, რომ არჩევნებამდე უნდა მივიდეთ და მერე მშვიდობიანად გავისტუმროთ ეს მთავრობაო. არჩევნებამდე ყველა არასამთავრობო რომ აიკრძალება და არჩევნების დასკვნას რომ კომპანია გორბი დაგიწერს, მერე იძახე მაინც გავისტუმრებთ არ მთავრობას მშვიდობიანად, მშვიდობიანი გზითო. ოღონდ ციხიდან ახლა უკვე ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ ამგონია რომ გარეთ იყოს რომელიმე ოპოზიციონერი ლიდერი. აგრეთვე გვია ბიძინა ივანიშვილს ამ ქვეყნის დატოვება მოუწევს და გადაბარგება მის მშობლიურ რუსეთში. ერთადერთი სადარდებელი რაც დარჩება, მაგაზე ქოცებო თქვენ არ ინერვიულოთ. აქ დატოვებულ პინგვინებს ჩვენ მოუვლით ხალხი. ამის პირობას გაძლევთ. არ ინერვიულოთ, კარგად იქნებიან. პინგვინების გადარჩენის ფონდს გავაკეთებთ, შევქმნით. ამასაც უცხოური დაფინანსების სხვათაშორის მინდა გითხრათ. იმიტომ რომ შეიძლება ჩადო, გრანტი მოვიგოთ რაღაცა და პინგვინები ახლა ჭორვილაში და საქართველოში რომ პინგვინი ცხოვრობს, იმას ხო სჭირდება რაღაცა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მოუვლის იმ პინგვინს, ხო? აბა რა უნდა საქართველოში პინგვინს? მოდი ცოტა უკან დაუბრუნდეთ და მივყვეთ ქრონოლოგიურად როგორ დაიწყო. მამუკა მდინარეზე რუსული კანონი გამოიტანა იურიდიულ კომიტეტზე გასახილოთ, იქ გვიმტკიცებდა რატომ არ არის ეს კანონი რუსულიო. აქ მოხდა ის, რამაც შეძრა სრულიად საზოგადოება. მოდით ნახოთ კიდევ ერთხელ ეს უკვე 1000 ჯერ ნანახი ვიდეო. თინა ბუჩავა შეკითხვა ძანძი. ისეთი უთავაზა ელისაშვილმა რომ ტრიბუნასთან პატარა წყარო გააკეთეს მამუკას სახელობის, მამუკას წყარო. მე მინდა აღვნიშნო რომ გმობ ძალადობას და სიმართლე გითხრათ ძალიან შემეცოდა მამუკა მდინარაძე ადამიანურადაც და პოლიტიკურადაც. ამდენი ხნის ნალოლიავები შოუებში ნამყოფი, სიმღერით გაკარგებული და გაპრიალებული იმიჯი ელისაშვილმა ერთი დარტყმით გააძრო. ამ დარტყმის შემდეგ მამუკა მდინარაძე 10 წუთის განმავლობაში ამბობდა არარუსულ კანონსო, დასულდეს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი კმარა მონობასო და ცოტა გონს რომ მოეგო გააგზელა ისევ რუსულ კანონზე მსჯელობა. ერთი 10 წუთი გაუნათა გონება ელისაშვილმა და აი აქ უცბად ესეთი სიტყვები წამოუვიდა პირიდან ავტომატურად. ისე მართლა როგორი ძალი დაარტყა ალეკო ელისაშვილმა და მამუკა მაინც მედგრად გამოვიდა და დარტყმის და ტკივილის მიუხედავად მაინც ბოლომდე წარადგინა მოღალატეობრივი კანონი, ეს რუსული. ამის შემდეგ მას ხალხმა სიყვარულით მამუკა ყბადადებული შეარქვა. ალეკო რომ მამუკა მდინარაძეს ურტყავს ამ კადრში მინდა დააკვირდეთ დავით მათიკაშვილის სახეც. მოდით გავუშვათ ეს ვიდეო. დააკვირდით მათიკაშვილს როგორი სახე აქვს, სახეს იღებს. ისიც 2012 წლამდე სანამ ხელისუფლებაში მოვიდო და აი ეგ სახე მიიღო წამიერად. მაშინ ეგეთი იყო მამუკა. ანუ შამპანურის ფუჟერის ხელში დაჭერა სანამ ისწავლიდა, მანამდე რა სახეც ჰქონდა ისეთი სახე მიიღო. ამ დარტყმის შემდეგ ქართული ოცნების წევრები შეესივნენ ალეკო ელისაშვილს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ალეკომ დააღწია თავი ოცნების თავდასხმას და დარბაზიდან გარეთ გამოსულმა საინტერესო განცხადება გააკეთა. მოდით ეს განცხადება ვნახოთ ძვირფასო მეგობრებო. გავილახე, მაგრამ არა საქართველოსთვის გავილახო მაგის დედაცოტი. ეს კანონი უნდა გაუკეთოთ. ესეც რომ მოხდეს ალეკო, ესენი უკან გაკეთებული კანონით მოვლენ და მაინც მოითხოვენ აგვიხსენით რატომ არის ეს კანონი რუსულიო.
Incidenti შემდეგ ქართული ოცნების წევრები შემოეხვივნენ მამუკა მდინარაძეს. Ნახოთ თუ შეიძლება ეს ვიდეო როგორ აწყნარებენ მამუკას მისი თანაგუნდელები. აი ეს ნახოთ ეს ვიდეო საუცარია. შეხედეთ როგორ ეფერებიან მდინარაძე. ფუა, ფუა, ხვა, ფუა, ფუა, ყვარტკივა მამუკა, ფუა, ფუა. ალეკო მარ გაიხოროს ეგ დამპალი კაცე გა. ტუ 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 мама мама ალეკო. თან დასწრებაზე არიან პირველი რომელი დაამშვიდებს და გაამხნევებს მამუკას. ერთმანეთს ეჯიბრებიან რომელს უფრო შესტკივა გული ქართული ოცნების ლიდერზე. თან მამუკას უმტკიცებენ ვინ უფრო ახლო მეგობარია მამუკასი აი ამ ხელების ფათული დაწყნარდი მამუკარინები უარაფერს. აი ახლა ორი დღის წინ რომ ალეკო ელისაშვილის აქციაზე პოლიციამ ფიზიკური ძალადობისას ნეკნი რომ გაუტეხა, ამით ფსიქოლოგიურად დაამშვიდეს ალბათ მამუკა. ამით დაწყნარებული იქნება, იმიტომ რომ თვითონ რო ვერაფერი ვერ შეძლო, თუ პოლიცია მაინც საჩუქარი გაუკეთა ესე მამუკა მდინარაძეს. მამუკა მდინარაძის ქარიშხლიან საათებს ასე მარტივად არ ჩაუვლია. Ну парламентში უკვე მამუკას სხვა ოპოზიციური პარტიის ლიდერები დაუპირისპირდნენ. ისინი ეუბნებიან, რომ გადი გარეთო და ქართველ ხალხს აუხსენი, რომ ეს კანონი არ არის რუსულიო და ნახოთ რა უპასუხა ამაზე მამუკამ. რომ ავდგე, მართლა ჩავიდე აქციაზე და შევაკვდე იდეას, მე რა შვრებით ხალხო. ძალიან ძლიერი სიტყვები იყო, ძალიან ძლიერი სიტყვები იყო. შეიძლება არ მიაქციეთ ყურადღება. მოდი უფრო სხვანაირად წარმოიდგინეთ აი ამ სიტყვებს, რომ ამბობს მამუკა, როგორი ტრაგედიული, ტრაგიკული იქნება. თუ შეიძლება მუსიკა დაუკარით ამუნა. რომ ავდგე და მართლა ჩავიდე აქციაზე და შევაკვდე იდეას, მე რა შვრებით ხალხო. აი უკვე ხედავთ, როცა უკვე სამსახიობოს გამოავლებ და ჩასავ აი ამ ფორმაში, ხო უკვე წარმოიდგინეთ რამ ხელა ძალა აქვს აი ამ რამდენიმე სიტყვას. მე მივმართავ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას, ხალხო იცოდეთ მდინარაძეს რომ მოტიტულებული და პუტკუნია კოჭიდან ერთი თმის ღერიც რომ ჩამოუვარდეს, არ გაპატიებთ არავის იცოდეთ. ნუ იმიტომ რომ მე ვიცი რომ შოუებში მოტიტულებული ფეხით დადის და საკმაოდ მოდა საყოლელი ადამიანია და ნუ ესეთი რეაქცია მქონდა. რუსული კანონის წინააღმდეგ დაიწყო აქციები, ხალხი გამოვიდა ქუჩაში, ყოველდღე იკრიბებიან პარლამენტის წინ ახალგაზრდები, სამოქალაქო აქტივისტები, პოლიტიკოსები და მათ პროტესტს შეუერთდა ყველა ცნობილი და წარმატებული ადამიანი. ხვიჩა კვარაცხელია, ქოჩორაშვილი, ბუდუ, კანკავა, მთელი ნაკრები, კალათბურთელები, მორაგბეები, მწერლები, საზოგადოებისთვის ძვირფასი ადამიანები და იმათ რუსულ კანონს აქებს მხოლოდ და მხოლოდ დუგინი, ძვირფასო მეგობრებო, რუსი პროპაგანდისტი. დიახ, კრემლის პროპაგანდისტი დუგინი. აი კიდეც რომ არ ვიცოდე კანონის შინაარსი, კიდეც რომ არ ვიცოდე რაზეა საუბარი, დუგინი რასაც აქებს, იმას როგორ შეიძლება მხარი დაუჭირო. ეს იგივეა რომ ხედავდი აქეთ დევს გემრიელი კერძები, რომელსაც რეკომენდაციას უწევენ წარმატებული შეფმზარეულები და აქეთ დევს სალაფავი, რომელსაც ღორი ჭამს. Ну, რომელს აირჩევთ თქვენ? მიხვდით ალბათ, რომ ხორი არის დუგინი და სალაფავი რუსული კანონი. მესმის მძაფრი შედარება შეიძლება, მაგრამ დამიჯერეთ, ეს რუსული კანონი სალაფავზე გაცილებით ცუდია ჩვენი ქვეყნისთვის, ვირფასო ტელემაყურებლებო. ამას სრული სერიოზულობით გეუბნებით. მე სერიოზულ რაღაცებს საუბრობ. არ გეგონათ რომ მარტო იუმორის მე სახალხო თქმელიც ვარ და ნუ ეს ჩემსიც რო გადახვედე, ფეხზე უდგები ხოლმე და დაშუკრო. მოდით ნახოთ როგორ ეხმიანება დუგინი ქართული ოცნების მიერ ინიცირებულ რუსულ კანონს. ფოტო ნახოთ, საქართველო სწორ გზაზეა და აქვე ამ სტატიაში ამბობს, რომ საქართველო სტალინის ჭირდებაო. ესე იგი, რუსები პირდაპირ სტალინს ითხოვენ საქართველოში. ფაქტიურად სურვილი აქვს ხალხის დახვრეტის და თან იწონებს აი ამ რუსულ კანონს. ამის მერე კიდე გამოა მდინარაძე და კიდევ რაღაცებს დაგვიწებს და დაგვიწყებს ლაპარაკს. ამიტომ ხალხის თავში თითო ელისაშვილი უნდა გავაღვიძოთ ხალხო და დაველაპარაკოთ ამათ მშვიდობიანად. მშვიდობიანად. აი ეს
მშვიდობიანი იყო, ხო, ელისაშვილი ხო მშვიდობიანი იყო. ხო, ნუ მთელი ნაკრები გამოვიდა რუსული კანონის წინააღმდეგ, მაგრამ მიხეილ ყაველაშვილზე განსაკუთრებით ხუჩა ყარაცხელიას სტატუსმა იმოქმედა, როგორც ჩანს, და მოდით ნახოთ ყაველაშვილის განცხადება. მიუმართა ხუჩა ყარაცხელიას, უნდა გაემიჯნო ამ ნაძირლებს. ესე იგი, რუსული კანონი მიიღეს, თავიდან ბოლომდე რუსეთს აბარებენ ქვეყანას და ყაველაშვილი ისევ ხალხს ეძახის ნაძირლებს. მინიმუმ ახლა მის ქვეშ მიწა უნასკადებოდეს და მაქსიმუმ გრავიტაცია დაკარგოს და კოსმოსმა შთანთქოს. საპროტესტო აქციაზე სპეცრაზმი გადასულია აგრესიაზე და ფიზიკურად უსწორდებიან მშვიდობიან პროტესტის მონაწილეებს. Ну, ეს ერთგვარი შიშის დანერგვის მომენტია. ეს იმას ნიშნავს, რომ ის ღვთისგან ნაჩუქარი კაცი ვაბანგზე მიდის და რომ ან თვითონ გაიმარჯოს, ან ქართველმა ხალხმა. ამიტომ მთელ ქართულ ოცნებას მოგიწოდებთ, ჩადით შეკვეთილში, ჩადით და ბაობაბებს ჩაეხუტეთ. რაც შეიძლება დითხავს პოლიტიკური სიცოცხლის გასახანგრძლივებლად, რავი, ახანგრძლივებსო და რავი, ჩაბძალეთ, კარგი. რუსული კანონის მიღების მცდელობისა და მშვიდობიანი აქციების დარბევის ფონზე ტელეკომპანია იმედი გვთავაზობს ძალიან პოზიტიურ ინფორმაციას. გილოცავთ მეგობრებო, მშვიდობის ინდექსით საქართველო საუკეთესო 50 ქვეყნებს შორის არის. Ну, 59 ადგილზე გავიდა და პოზიტიური მშვიდობის მაღალი დონის სტატუსი დაიმკვიდრა. ტევე იმედი, რა საინტერესოა ზუსტად ამ დროს იმედი ამ ამბავს რომ ავრცელებდა ელისაშვილს ნეკნს უმტრევდნენ პოლიციელები პარალელურად ორივე ინფორმაციას რომ ავრცელებდნენ. საქართველოს დასავლელი პარტნიორები აღშფოთებულები არიან და ურჩევენ ოცნებას რომ უკან გაიწიო რუსული კანონი. წინააღმდეგ შემთხვევაში საუბრობენ სანქციებზე, მაგრამ დასავლელი პარტნიორები საერთოდ არ ეშინია ირაკლი ზარქუას. ხო, მაგარი წინადადება, დასავლელი პარტნიორები საერთოდ არ ეშინია ირაკლი ზარქუას. მოდით ნახოს მისი განცხადება. ის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერს მეთიუ მილერს მიმართავს. Hey Matthew, are you kidding my friend? მეთიუ მილერმა რო ნახა ეს განცხადება, მეც მინდა მიმართო ზარქუასო. Have you inside my friend? ну მე არ ვიცი და არის რას ეს ინგლისურად რას ნიშნავს სცენარისტებმა და დაწერეს და უბრალოდ მე ხო ინგლისური არის შესაბამისად ინგლისურ ხუმრობებს ვერ წერ მაგრამ ხუმრობა იყო თუ რაც იყო მაგრამ არ ვიცი გამგები გაიგო ალბათ ვინც ინგლისური იცის ალბათ გაიგეთ ხო რა იყო ეს წინადადება არ ვიცი ზარქუ მე მეც გეტყვი როგორ უნდა უთხრა იცი ჰეი შენ მეთიუ მილერი ხარ თუ ფილერი ფილერი მილერი ფილერი რა უნდა დააკავშირე რა გჭირ ძალიან ჩამორჩი რა ამ თანამედროვე იუმორს დაწובה თეთრი სახლი იქ ბაიდენი ხო მოკვდებას უ ღადავება მაგას. მინდა შევეხო აუცილებლად წინა კვირაში მომხდარი მნიშვნელოვან ამბავს ინგა გრიგოლიასთან ექსკლუზიური ინტერვიუს მსვლელობისა სალომი ზურაბიშვილმა პირდაპირ განაცხადა რომ შეიწყალა ლაზარე გრიგორიადისი პირდაპირ ეთერში. ეს ძალიან მოულოდნელი განცხადება იყო ინგას აშკარად არელოდა მაგრამ ქოცები ხო საერთოდ შოკში ჩავარდნენ. ნახოთ დავით ოკიტაშვილის რეაქცია, რომელიც ძალიან გამორჩეულია. მე ამოვარჩიე. ნახოთ ოკიტაშვილის სტატუსი, ფოტო, ნუ საქართველოს პრეზიდენტზე ამბობს. ზუკნა. ამას ამბობს ადამიანი, რომელიც ყველა მთავრობის დროს იყო დაკავებული ხელისუფლების მაამებელი მსუბუქი ყოფაქცევით. იმ სიტყვას აღარ ვიკადრებ, თვითონ რაც იკადრე, უხერხულია ტელეეთერიდან ისეთი სიტყვები ვიძახო, როგორცაც თვითონ შეიძლება თქვას. სალომეს შეწყალების აქტზე საინტერესო რეაქცია ჰქონდა პოზიტივის დამფუძნებელს შალვა რამიშვილს, გავრცელდა აუდიო ჩანაწერი შალვასა და გოგა ხაინდრავას შორის. მათ არ იცოდნენ თუ იწერებოდა მათი საუბარი. მოდით მოუსმინოთ, რაზე ლაპარაკობენ. აუ, ეს შეწყალება მაგარია, ბო. ეს რა გააკეთა? არა, ვის დაკარგვია ეს ლაზარე თუ ჩემი ძმა? არა, ბიჭო, რა შუაშია ლაზარე? ხო, მაგას ვიძახი რა. ზედა მო და ხსნილია რა. ო არა, ეგრეს იქნებოდა რა თქმა უნდა მაგას ლაპარაკი. ამ დარწმუნებული ვიყავი რომ ამას. კიდე უნდა დავიჭერ რა. ერთი პი არ უნდა გამოვიდეს გარეთ. ესე იგი შალვა რამიშვილი ამბობს ლაზარეზე კიდე უნდა დავიჭიროთო. თუ ხვდებით ამ წინადადებაში რამდენი რამის ამოკითხვა შეიძლება. ანუ ტელეკომპანიის დირექტორს იმხელა გავლენა აქვს რომ შეუძლია ნებისმიერი ადამიანი დაიჭიროს. პრინციპში ბიზნეს თვალით დანახული გასაოცარი დემოკრატიაც ეს არის. რა მნიშვნელობა აქვს ვინ დაიჭერს ლაზარეს, პროკურორი, მებაღე თუ ტელევიზიის დირექტორი? დემოკრატია და მორჩა.
ასეთი სისასტიკე მე არ ვიცი, ხაინდრავაც კი გაკვირვებული უსმენდა ამ საუბარში, წარმოიდგინეთ, ხაინდრავას რო რაღაცა გაუკვირდება. ყველა ხო ორი არჩევანი გვაქვს ცხოვრებაში, ან 3-4 ან ჯოჯოხეთი. რამიშვილს რო უყურებ, ამას ღმერთი ისევ პოზიტივში გაუშვებს, იმიტომ რომ ჯოჯოხეთში მოხვედრასაც ცოტა ადამიანურობა სჭირდება. მონოლოგის ბოლოს ისევ რუსულ კანონს მინდა დაუბრუნდე, აი ვერაფრით ვივიწყებ, როგორ მისცეს დეპუტატებმა ხმა აი ამ კანონს, ზირფასო მეგობრებო. აი ამ კეთილი საქმისთვის, ჩემო ქართულ ოცნებავ და 93 დეპუტატო და ვინც ხართ მან, მე მინდა დავლოცე ეს 93 დეპუტატივე. ღმერთმა ნუ განახოთ დღეს ამას იქით გარყვნილი ევროპა. არასოდეს განახოთ კომოსტმა, ეიფელის კოშკი, ლუვრის სასახლე, რომის კოლიზეუმი, დრეზდენის გალერეა, ვენის ოპერა, აღარ განახოთ თავისუფლების ქანდაკება, მანჰეტენი, თაიმსკვერი, ნიუ-იორკის პარკი და ღმერთმა დაგაბეროთ ვლადივასტოკის უნამაზესი ხედების ფონზე. რა ვიცი, ამას გვიმტკიცებთ, რომ ეს არის კარგიო და გულით გლოცავთ, მთელი სული და გულით. აი ახლავე, აი ამ მომენტიდან მინდა რომ ეს ჩემი ლოცვა მოგეწიოთ უკან. მოგეწიოთ უკან ყველასმა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ შოუს მოწყალ დაბრუნდეს. ბენდი თამუნალეთო ის შეხვანი. ძირფასო მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია პარტია საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი, ბატონი კახაბერ თემოკლიშვილი. მინდა შეგახსოვთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. გადაცემის წარმოდგენია კომპანია PSP. PSP ზირთადი ორიენტირი მომხმარებელზე და მისი ინტერესებზე ზრუნვაა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. ჩვენი პარტნიორია კომპანია სანდომი. სანდომის ახალი ვაფლი ტოპი, ხრაშუნა და მუდამ ახალი. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. აგრეთვე გასაცემის პარტნიორია ვოისჩი ხმის ბანკი, სადაც შეგიძლია შეარჩიო ხმა შენი სარეკლამო გოლისთვის ან ავტომოპასუხისთვის. ვოისჩი აქციე ტექსტი აუდიო ჩანაწერად. ვანო შოუს სპონსორია გალერია რუმ დიზაინი, მხოლოდ ევროპული ბრენდების ინტერიერის მოსაწყობი და მოსაპირკეთებელი მასალების შოურუმი. გალერია რუმ დიზაინი, შეიგრძელი კომფორტი ინტერიერში. აქვე შეგახსენებთ, თუ ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე, შაბათ შოუ ჯგუფი, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ სიახლეებს. ვაგზელეთ გადაცემას, მინდა წარმოგიდგინოთ ქართული ოცნების ლიდერის ბრიფინგი, რომელიც აგვიხსნის, რატომ არ არის ეს კანონი რუსული. ეს კანონი არ არის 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 რუსული. ვсё. ჩემი თავი დავარწმუნე, ესე იგი ხალხსაც დავარწმუნებ. მოგესალმებით, ვიწყებთ საგანგებო ბრიფინგს და საზოგადოების მაღალი ინტერესთან გამომდინარე, სურს გავაკეთო განმარტება, თუ რატომ არ არის კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ რუსული. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადავუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს იმისთვის, რომ სწორედ მე ამირჩია ამდენი ყურმოწვრილი პარლამენტარისგან და მხდა წილად ბედნიერება, სწორედ მე შევიდე ისტორიაში როგორც ყველაზე ერთგული და ყურმოწვრილი პარლამენტარი. მადლობა. წადი. გელი გარჩი. ბიჭო მაგასაც მაგასაც. ვაგზელეთ ბრიფინგს, ეს ყმა გამრთელდება ჩემს გულს ვერ გაამთელებ ალეკვილისაშვილო. თუ ვაშკაცი ხარ, თვალებში ჩამხედე და ისე მეჩხუბე. შენ თუ ჩემს ნაღვლიან თვალებში ჩაიხედავ და კიდე ხელის დარტყმა მოგინდება, მაშინ ყოჩახ შენ ვაშკაცობას. ყოჩახ შენ ვაშკაცობას. ახლა რაც შეეხება საკითხს, რატომ არ არის ეს კანონი რუსული? ეს კანონი იმიტომ არ არის რუსული, რომ ამერიკაში ეს კანონი უკვე დიდი ხანია არსებობს და ვის რა შეეზღუდა? აი გეკითხებით, ვის რა შეეზღუდა ამერიკაში? ანჯელინა ჯოლი იბლოკება რამეში თუ ბიონსე რომელიმე ქვეყნის აგენტია? დაისვენებს ეს კანონი. ვაგზელებთ ბრიფინგს, რომ ამბობენ დუგინს მოსწონს ეს კანონიო, ეს არის ის, რომ დუგინი სპეციალურად აკეთებს და ნავცე ცეცხს ასხავს. დუგინს ის ურჩევნია ენას კბილი დააჭიროს და თუ ქართველებზე რამის თქმა უნდა,
ნებაი ნებოს ჩამობრძანდეს ჩვენს ქვეყანაში, დამიჯდეს ნებისმიერ რესტორანში და ყველა კითხვაზე გამცეს პასუხი. ყველა კითხვაზე გამცეს პასუხი. დიახ, მეგობრებო. მე დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს კანონი არ არის რუსული. არც ამერიკული, არც კანადური, არც ევროპული და საერთოდ ეს კანონი არ არის. ეს არის უბრალოდ ფურცელი, რომლის გამოც იმედია კიდევ არ დამარტყავ საერთოდ. კადი ფოტო კადი ბიჭო კადი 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 ვაგზელებ ბრიფინგს. მე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ მე ვერ შემაშინებთ მსგავსი პროვოკაციებით და თავდასხმებით. მე საკმაოდ კარგად ვარ მომზადებული. მე ავიყვანე პირადი ტრენერი, ბატონი ოლეგ პეტროვი. საბრძოლო სტილს ქვია ბელაია გარიაჩკა. ასე რომ მიფთხილდით. ვაგდელებ ბრიფინგს. მე შემიძლია დავიფიცო, რომ ეს კანონი არ არის რუსული. და თუ ვწდები და ეს კანონი რუსულია, ღმერთო რამე ნისანი მომეცი, რა ვიცი, მე ვგონი. აი მე და კადი ვიცი ამ რუსეთუმე ზა. ღმერთო, ასეთი ნისანით არ მithოვია. სენტვის მომაიში ზენკი აღარ და მელოდები და მე არ ვიცი და მე ვა შენი მოსვლა ის მოსვლა ომია შენი თება საფრანგამი. მინდა შეგახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ გადაცემის წარმოდგენია კომპანია PSP. PSP ძირითადი ორიენტირი მომხმარებელზე და მის ინტერესებზე ზრუნვა. PSP ჩვენი ოჯახის აფთიაქი. გადაცემის პარტნიორია კომპანია Sandomi. Sandomi-ს ახალი ვაფლი ტოპი, ხრაშუნა და მუდამ ახალი. Sandomi, ყველაზე ტკბილი ზღაპარი. გადაცემის პარტნიორია Voice-ჩი, ხმის ბანკი, სადაც შეგიძლია შეარჩიო ხმა შენი სარეკლამო რგოლისთვის ან ავტომოპასუხისთვის. Voice-ჩი, აქცია, ტექსტი, აუდიო, ჩანაწერად. აგრეთვე შოუ სპონსორია გალერია რუმ დიზაინი, მხოლოდ ევროპული ბრენდების ინტერიერის მოსაწყობი და მოსაპირკეთებელი ბასალები შოურუმი. გალერია რუმ დიზაინი, შეიგრძენი კომფორტი ინტერიერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი გადაცემებს ნახოთ შეგიძლია ჩვენს YouTube არხზე შაბათშოუ ჯგუფი და გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაელოდეთ ბევრ საინტერესო სიახლეს. აქვე შეგახსენებთ, რომ სიმღერა ჩაწერილია სტუდია InSound-ში, InSound-ის სტუდია, რომელსაც ვენდობენ. ნახოთ მუსიკალური ნომერი. უპირველესად მე მინდა რომ მადლობა გითხრათ, რომ ხალხთან დადეკით ქოცებზე ბევრადზე ვითხართ. რუსული კანონით რატომ აბრუნებენ წარსულს? ამ კანონ პროექტით რას ფიქრობთ ოცნებას რასურს? რასურს და რუსეთთან? დიმ ვიდა ორი დამ ვიდა ორი დიმ დამ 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 ვიდა ორი ლაი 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 დიმ ვიდა ორი დამ ვიდა ორი დიმ დამ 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 ვიდა ორი ლაი ლაი აი შეწყალებისთვისაც გაგაგრიტიკეს და გლანძღეს. რას უპასუხებდით ამან ტიპი არის დამკვეთს? მე ზუსტად ვიცი თუ ვისი ურევია ხელი. გაჩერდეს გახდება ჩემი შესაწყალებელი. მერე ვეტყვი დიმ ვიდა ორი დამ ვიდა ორი დიმ ვიდა ორი დამ ვიდა ორი ლაი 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 დიმ ვიდა ორი დამ ვიდა ორი და ორი და ორი და ორი და ორი ლაი
lai lai erida mtavroba svada svam khares rom dgeba gecodinebat magdros evropashi rakhdeba ხალხი რომ გიბრძანებს უნდა შეასრულო როლი რომ გითხან ფეჩი ხარ უნდა ამოუშვა ბოლი თორემ მაშრიმ დიმ პიდაური დამ პიდაური დიმ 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 და პიდაური ლაი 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 დიმ პიდაური დამ პიდაური დაური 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 ლაი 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 მე არ ამგონია მთავრობამ კანონი დათმოს ჩვენ რას ვეუბნებით ან დროს შარმიშელს და მაკრონს თუ მაინც მიიღეს ხალხში პროტესტები ჩნდება მაშინ ზუსტად გეტყვი ვანო ამას რა მოყვება ხალხი ევროპა, ამერიკა და მსოფლიო თავრობას ეტყვის რომ აბა ეხლა აქედან დიმ პიდაური დამ პიდაური დიმ დამ დამ რამ პიდაური ლაი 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 დიმ პიდაური დამ პიდაური დიმ დამ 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 პიდაური ლაი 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 აი ფასო მეგობრებო მიესალმა ჩვენი გადაცემის სტუმარი კახაბერ ქემოკლიძე. ახლა ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში. პირველად ხარ მადლობა მოწვევით. შეგვიძლია ჩაიფიქრო. შეგვიძლია ჩაიფიქრო წინ ევროპისკენ, აი ესო ჩაიფიქრო. ჩაფიქრებული მაქვს ასე, ჩაფიქრებული შემოვედი უკვე ესე. როგორ ახალ? როგორ ვიქნები ამ თავრობის ხელში ესე? რამდენი ხანია ეს წინა დადება უნდა მეთქვა ესე იგი. რამდენი წელია და აი ძლივს ამერთქვი ესე იგი. ხოთაში ძალიან თანამედროვე ხარ ჩაცმული, მინდა გითხრა და აღვნიშნე, მაგრამ ბაკ ფეხსაცმელზე ტიტულ ფეხსი ითხოვს სიმართლე გითხრა. ხოიცი ბიჭო ესე იგი ის არის დავაპირე ესე იგი ფეხის მოშიშვლება მაგრამ მე გადავიფიქრე ესე იგი რიგი მიზეზების და გამო რა ეხო ერთი ამ იმაზე გამახსენდა ერთი ძალიან მაგარი მეგობარი მყავს ირლანდიელი პოლიციელი აი ირლანდიის რესპუბლიკურ არმიასთან ნაუმარი რო არის ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით და ეს მაგრად არ მოსწონს ეს თანამედროვე ჩაცმული ტიპები რა ცოტა ძველი ყაიდის ადამიანია და სულ ეძახის ფეშენისტას ამათ რა ქართულ პოლიტიკოსებს რო უყურებ ხოლმე ხანდახან მაგ ტერმინის ესე იგი ხო როგორ არის ესე იგი მე ინგლისურად კარგად ვერ ფლობ მაგრამ მაიჩები და გავიმეორო ეს ხო მიხდიანო პათოსურად რა ის ფეშენ ფეშენისტას აა ნიშნავს კარგია ესე იგი ნუ ანუ შესაბამისად შენც არ ახალ მოხიბლული მწლად არამცდა ხო კაი მოდი საინტერესო ამ დღევანდელ ამბებზე რაც მიმდინარეობს ქვეყანაში ცოტა ესეთი სანამ გადავიდოდით უშუალოდ რაღაცაში ბიოგრაფიულ თემებზე. რას ფიქრობ? რატო შემოაგდეს ესე უცბად აი ესე გაგვითენეს დღე და აი ეს რუსული კანონი ისევ ხელ მეორედ რატო შემოაგდეს? იცი რა არის, აი ჩემი ისეთი რა, ნახევრად ხუმრობით რო შევხედოთ ამ საკითხს და დაკურვებით ხალხი დაიღალავ ანუ ერთმანეთის ზიზღით ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ანუ საქართველოში და რომ მართლა ეგრეა მე რასაც უყურებ ბოლო მთელი 1-6 კვირის განმავლობაში კარგი გემრიელი გამარჯვებები ქონდა და ესენი მიხვდნენ რომ ეს ვითომდა პოლარიზებული გარემო ამოიწურა და ხალხმა ერთმანეთს ხელი ჩამოართვა და არ მოეწონათ ფეგბურთის მე ფეგბურთის ილიათოფურიას დვალიშვილის გამარჯვებების შემდეგ მართლაც საზოგადოება მიხვდა რომ შეგვიძლია რაღაც დიდი დეიდების იდეების ირგვლივ გაერთიანება და თურმე ეს ზიზღი ერთმანეთის მიმართ არც ხუნია და ოცნება მე მგონი კაკრას აი ამას ასე ვთქვათ ამაზე გენერირებს საკუთარ
ამ ჩემის მობილიზების თვალსაზრისით. ესეთი რეაქცია ქონდა. ეს ძალიან ეხუტებიან ერთმანეთს. რაღაცა რაღაცა ფლა იყო. კი, ნამდვილად ეგ არ მოეწონათ და ამიტომ დააბრუნეს ეს ჯადოსნური კანონი. ეს ჯადოსნური კანონი. ეხლა ქოჩორაშვილის ხო ამბობენო თქვენი პარტია, ანუ კალაძემ ხო დაიწყო ესო ქოჩორაშვილი ნაცია და გახარიას პარტიის წევრია. ანუ ეს ქოჩორაშვილის ტრანსფერებზე თქვენ ხართ თუ პარტია თუ ეხლა რა არის? ცირ ეხლა უმუშაობთ ლევანტედან რომ გადავიყვანოთ რაიმე ან მადრიდის ატლეტიკოში ან ბარსელონაში და ნახოთ რა გამოგვივა. ატლეტიკოც გაიარა. მაგრამ ეგ საინტერესო კითხვა დამისი უბრალოდ იმ შენ პირველ კითხვასაც უკავშირდება, ანუ ხო გეუბნები საბოლოო ჯამში მე მგონი ეს ხალხი მარაზმშია ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. გადასული, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ქვეყნისთვის საამაყო რა მნიშვნელობა აქვს, ანუ ვისთან არიან, როგორ არიან, რომელი მისი ოჯახის წევრი, რომელ რა პოლიტიკური გემოვნების არის საქართველოს დღევანდელობის პრობლემაც, ეგეც არის ჩემი აზრით საბოლოო ჯამში, რომ ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთის პატივისცემაც, სიყვარულიც, ხელის ჩამორთმევაც, დიდი იდეების ირგვლივ გაერთიანებაც და ქართულ ოცნებას ეს არ მოიწონა მე რასაც უყურე. რა თქმა უნდა, პირდაპირ დაიწყეს ბავშვის რაღაცა გაშავება ეს. მაგრამ მაგარი ბიჭია, როგორც პირველი პენალი დაარტყა, ისე გემრიელად მიიღო ეს ფსიქოლოგიური შეტევაც და. დიდი დიდი გამარჯვებები ელოდება და გველოდება. მინდა გახარიაზე შეგეკითხო ხო შეიძლება? ბიჭო. აა, რამდენად ეთანხმები გახარიასთან მიმართებაში თათარაშვილის დასკვნას? რა საინტერესო კითხვა დამისვი. თუ მეცნიერულად, მეცნიერულ განზომილებაში ესე იგი შევაფასებ ამ თეზას ასე ვთქვათ რა. კი ბატონო, მე რაც რასაც შევესწარი ამავდროულად, ბევრი დღევანდელი მაკრიტიკებელი ქართული ოცნებიდან მაგ თეზას პირდაპირ იზიარებდა და ხშირად თავად იმეორებდა ესე იგი და. ა საქმეში ძალიან ეფექტიანი და ეფექტური ადამიანი იყო ყოველთვის და გარკვეულწილად შეიძლება ნეიტრალური თვალითაც ესე იგი დაეთანხმა კონცეფციას. ყოველ შემთხვევაში ერთი მაგალითი კიდე არის ის, რომ ვერც ერთმა მაღალმა თანამდებობის პირმა ქართული ოცნებიდან ვერ გაბედა ივანიშვილთან დაპირისპირება საბოლოო ჯამში სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე, ჩემი აზრით და ჩვენი აზრით, და როგორც ჩანს ბატონი თათარაშვილის თეზა მართალია და ლოგიკას ექონდება. კაი, აი ეგეთი პასუხი ძალიან ასეთი. კაი, კაი პასუხი. კაია. და იცი რა არის თან ყველაზე საინტერესო იყო გახარიას ანტიპიარი ქოცება, რაც მოიფიქრეს წინა არჩევნებზე, ეს არის რომ რომელი ერთი? ნარკომანი გახარია. განსაკუთრებით გამორჩეული იყო ირაკლი კობახიძე. რაში ატყო ნარკომანობის? ეგ მაინტერესებს. ბიჭო, აი ეგ დღემდე მაგაზე კონკრეტული პასუხი როგორც ასეთი არ მაქვს, მაგრამ ჩემი ახსნა, ანალიტიკური ახსნა, მოდი ასე ვთქვათ, მდგომარეობს იმაში, რომ ზოგადად ძალიან შრომელი ადამიანია რა გიორგი გახარია, ანუ და სწრაფად ითვისებდა რთულ, ასე ვთქვათ, კომპლექსურ თემებს და უზომოდ ენერგიული იყო. ხანდახან სიმართლე თუ გინდა, ანუ მე თვითონაც ამბიცია მიჩნდებოდა, რომ ამან როგორ უნდა მაჯობოს, მე უფრო ბევრად ახალგაზრდა ვარ და რაღაც მომენტში ერთმანეთს ამ ენერგიულობაში ვეჯიბრებოდით, მაგრამ ძალიან ენერგიული ადამიანია და ეჭვი მაქვს, რომ ქოცებს დაებადათ იდეა, რომ ეს უეჭველი რაღაცას იყნოს ამას ან რაღაცას იყნოს. კაკაი, კაკაი. თორე ესე ვიქნებოდა ეს. კაკაი. ჩემი ახსნა ეგ არის, სხვა ახსნა არ მაქვს. ხო, და შესაბამისად ძალიან წყნარმა და მშვიდმა კობახიძემ გამოიტანა ეს დასკვნა, რომელიც ვიღაც ქალმა გაასინჯაო, ინკოგნიტო ქალმა ეს. ეგ არის ყველაზე მაგარი. დღემდე ვერ გავიგეთ, ანუ რომელ ქალზე არის საუბარი. ვინ ქალმა გაასინჯა? იქნებ მე კონდეს იმ ქალს. იცი რა არის, დაჩქარებული წესით ეს ოფშორების კანონი რა არის? ამიხსენი გეხოცები, უბრალოდ ვერ დავეწიე. რა არის ეს ოფშორების კანონი? შენ კი არა, ანუ მაგ თემას ლამის მე ვერ დავეწიე სიმართლე თუ გინდა. თან დაჩქარებული წესით. დაჩქარებული წესით, სადღაც ეჩქარებათ როგორ ჩანს. მარტივი რაღაცა არის რა, ანუ აი იდეაში ტანსაც მე სყიდულობ, არ ამის სყიდულობ პროდუქტებს უცხოეთიდან, ამ საერთაშორისო ვებსაიტიდან. ხო, რაღაც ჭერი ლიმიტი არის 300 ლარი, ხო, თუ არ ვცდები, რომელსაც თუ 1 ლარითაც 2 ლარითაც გადააბიჭე, ავტომატურად იხდი ესე იგი მეორ გადასახადს რა, შენ რიგით საქართველოს მოქალაქე და მაშინ როცა ამას არ აუხმებენ, წარმოიდგინე, ჩვენ ყველანი და დარწმუნებული ვარ საქართველოს 90% მოსახლეობის სარგებლობს მაგ სერვისით, ასე ვთქვათ, ჩვენ ამ ყველაფერს ესე იგი ვიხდით და ბიუჯეტში ვაგზავნით ამ ფულს და ამათ უნდათ რომ რაღაც მილიონობით და მილიარდობით
ათეულობით და ასეულობით მილიონი დოლარი შემოიტანონ ოფშორებიდან, ისე რომ არავინ არაფერი არ გადაიხადოს, აი მარტივი შედარება. არ დაიბეგროს. არ დაიბეგროს და ბიუჯის ფული ბიუჯეში უნდა წავიდეს, ხო? ანუ წარმოიდგინე, რომელიც ბევრად უფრო მეტი შეიძლება იყოს, ვიდრე ის ჩვენგან, ჩვენი ნაყიდი, თვეში, რა ვიცი, ერთი ან ორი ნივთი, რომელმაც პოტენციურად ჯამურად შეიძლება გადააბიჯოს 300 ლარს. მე ახლა, ხო? ქვეყანა ფული მაქვს ოფშორში, ხო? მე ახლა, ხო, ჩემზეა რეალურად ეს კანონი აშკარად, იმიტომ რომ ხა იმდენი ფული მაქვს მე ოფშორში, ანუ ესე თავისუფლად შემიძლია ახლა ოფშორიდან ავიღო ფული, შემოვიტანო საქართველოში და არ დავიბეგრო. არა მარტო ფული, ანუ შენ ბევრი გაქვს ოქროც, შენ ბევრი გაქვს ალმასიც და კიდე სხვა ფასიანი ქაღალდებიც ეჭვი მაქვს, რომ შეიძლება გადადებული ქონდეს შავი დღისთვის, ასე რომ ესე თავისუფლად შემიძლია შემოიტანო ყოველგვარი პრობლემის გარდა. მე თუ რა კარგი კანონია, ჩემზე მორგებული. ჩემზე მორგებული კანონი, ხა მე ახალო ეს რამდენად ესეა. აი ახლა გადავიდეთ ხე საქმიანობასთან დაკავშირებით. ნუ ახლა შიდა საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური სამსახურის უფროსი იყავი. ერთ დროს, მაგრამ ბევრი სხვადასხვა პოზიცია გამოვიარე მაგ საინტერესო წყებაში. ხო, ანუ როგორ შეიძლება, ანუ ქართველი ჯეისონ ბორნი ხარ თუ ბონდი, ანუ გეხება ეს სფერო 007 007 ლილუაშვილის 00-ები თქონ საქართველოში რადგან ლილუაში. აი მოდი ესეთ ჩამჭველი კითხვა, საიდუმლო ოპერაციებზე ხარ ნაყოფი? შენ ახლა რა გინდა რომ ასე მაგ ქვია? არა, გუდას მოხსნა თავი თუ? ეხა აღარ ახალი მთავრდება და მოყევი ახლა თუ რამე ისე. შენ რა რაღამიდის? ხო, რაღამიდის შეგან. მოყევი კაცო, რა ვინ ვიყო? რაღაცეებზე ყოფილი არ ხო? და არა, რაღაც საინტერესო და სასაცილო ისტორიებიც გადამხდენია, შენ წარმოიდგინე. სად? ერთ ისტორიას მოგიყვები, რაც ითქმის ყოველ შემთხვევაში. ერთხელ მომიწია წასვლა ჩრდილოეთ აფრიკაში. ხო. და ნუ მისია იყო, რომ აი რაღაცა სრულიად საიდუმლო, არავინ არაფერი არ იცის. იქ ოღონდ ცოტ იმ ქვეყანაში ჩავდიოდი, სადაც ძალიან დიდი არეულობა იყო რა. ისეთი პერიოდი იყო, როცა ეს დაეში, ასე ვთქვათ, ძალას იკრებდა, ქვეყანა გატეხილი იყო, სამოქალაქო ომი იყო, იქ დიპლომატებს დაზდევდნენ, რაღაც საელჩოებს აფეთქებდნენ, რაღაცები ხდებოდა რა, მოკლედ და მე როგორც ესე იგი თავზე ხელაღებულმა ჯეიმს ბონდმა, რომელსაც ახალგაზრდა ის ვიყავი თან მაშინ და თანამშრომელი, მე წავალმეთ კი რა პრობლემაა რა. გასაიდუმლო ოპერაცია, ხო? ხო და არავის არაფერი, არავინ არაფერი არ იცისო, უსაფრთხოების გარანტიებზეო, დაურეკავთო ჩვენო იქო ჩვენს მეგობრებთან, პარტნიორებთან, რომ იმათ მართლა დაურეკეთ, იმათ დაუთხარით და ტელეფონში გვეუბნებიან, რომ რა ვიცი, თუ გინდა გარანტიებს მოგცემთ, მაგრამ გარანტიაა ჩვენი თავი გაგჭირებიაო. დღეში სამჯერ, ოთხჯერ გვაფეთქებენო და რა ვიცი, თუ გინდა მაინც ჩამოდითო რა და აგარი პასუხი. მართლა ესეთი პასუხი გაგცეს რა, სმაილი კითხო, იცი, თან დაგცინეს რო ეს კითხვა რო დაუსვით. ხო და მოკლედ ესე იგი ეს თან მახლავს ერთი ადამიანი რა და ვინ არის ეს უცხოელი მოკლედ, რომელიც უნდა წამიყვანა ესე იგი იქ და შენ უნდა ჩაიყვანო იქ. ხო, ხო, გავყევი ესე იგი ამ ადამიანს და მივდივართ, რომ არავინ არაფერი არ იცის, უბრალოდ იქ დაგხვდებიან, როცა გავალ თან ამ აეროპორტიდან და რაღაცა და თვითფრინავი რო დაჯდა ესე იგი, აი სანამ ამ გეითამდე მივარ, აქვია გეიც ქართულად რა. გასასვლელი. გასასვლელი, ხო, აი გეიც სანამ მიეწებება, ასე ვთქვათ, ეს თვითფრინავი გააჩერე შუაგზაში. და ამ ფანჯრიდან ვიყურებ პირო ერთი რვა მანქანა, იმით რა ქვია, სირენებით მოფრინავენ ამ თვითფრინავის კენ. შუა იმაში წარმოიდგინე აეროპორტში. უცბად ეს სტიუარდესები და რა ქვია, გამცილებლები, ბორტგამცილებლები უფრო სწორად და დაბზრიალდნენ, გააღეს ეს კარები, მოადგეს ეს ამოსასვლელი და ტრაპი და ერთი 4 კამერა შემოვარდა ამ თვითფრინავს. ჯერ კამერები იყო, ვიდეო კამერა ოპერატორებით და ჟურნალისტებით. ანუ მისია არის ისეთი, რომ არავინ არაფერი არ იცის და კაც ესე იგი იცოდნენ სად იჯდა, როგორ იჯდა, მივარდნენ და ეს როგორც ეროვნული გმირი ისე გადაიღეს რა და ესეც ახლა გაიბადრა რაღაცა დაბრუნდა საკუთარ ქვეყანაში, როგორც ეროვნული გმირი ტელევიზიაში გამოაჩინეს და ეკითხებიან, რომ ვინ ჩამოგიყვანაო, ჩამოგამოგაცილაო და
ეს მიტრიალ და მოტრიალდა და აი ამან ეს ოთხი კამერა შემოტრიალდა ჩემ სიმბირს სან დაუმალული თავი თან მე აქ არ ვარ not me someone else თან იცი რომ ანუ შეიძლება რაღაცა ან აფეთქონ ან რაღაცა ტერორისტული აქტივა ამკაც ხო რეალ დაძდებდნენ ხო საოცარი ისტორია იყო მე არ ეს კაცი ნუ ეგ ისტორია ჩავამთავრეთ რა მე კიდე გაგძელება ქონდა ოღონს მაგას მაგარი ჯო ჩამისვეს მანქანაში დიდი ესკორტია რა ეხლა 7 მანქანიანი ესკორტია ეს აეროპორტი გარეთ არის ამ დედაქალაქის გარეთ არის და უდაბნო არის ამასობაში უდაბნო უნდა გაიარო რომ მიაღწიო დედაქალაქამდე და მიმიყვანა სასტუმროში და ეხლა როგორ არის ცი სტანდარტული პროტოკოლია რა რომ ამ სასტუმროში რომ მიხვალ ანუ ესეთ ცოტა რთულ ქვეყნებში როდესაც მოგზაურობ უნდა შეამოწმო რაღაც ელემენტარული უსაფრთხოების რისკები გაითვალისწინო რა შევამოწმე იქ რაღაცა მეორე საქმე. თელი აფრიკა გიცნობს. თელი აფრიკა მიცნობს უკვე ტელევიზიაში ვარ, ვიღაცა წარმოიდგინე იმ კონკრეტულ იმაში შეიძლება გაგიტაცონ ხო ხდები, ანუ დააგორონ შენი თავი, მე გადაგიღონ და რა ვიცი მე რა, გამოსასყიდი მოითხოვონ, ანუ ეგ არის მოცებულობა იმ ქვეყანაში და მე ახლა რაღაც ამ სტანდარტულ პროტოკოლს ვემორჩილები, ვამოწმებ რომ ის კარები კარგად იკეტება თუ არა, მე რომ მოხდეს ანუ ფანჯრი და რომ გადავხდე ფეხს მოვიტეხავ თუ თავით ჩავერჭობის ადმე ან იმაზე რა გასასვლელი მექნება თუ არ მექნება, რომ რაღაცა ის საბაზისო ისინ იმებს ვამოწმებ და ნუ კაი დავიძინე, ძლივს დავიძინე და დილით ესე იგი გაზეთებს რო აგდებენ, ხო იცი? ხო. იმაში ოთახში ინგლისური გაზეთი იყო რაღაცა და შემოვარდა და გადავშალე და გასულღამ ეს ისტორია ძალიან მაგარი. გასულღამ ეს ქვეყნის პრემიერ მინისტრი თავის დაცვასთან ერთად რაღაც 2 კილომეტრი იყო ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო მეცხრე სართულიდან გაიტაცეს ამ იმ რადიკალურმა ვიღაცემმა მოკლეთ და გულში ვფიქრო აბა ეხლა აქედან სასწრაფოდ ესე იგი რომელი რეისიც იქნება პირველი შენ ამოწმებდი რომ საი ვინმე მე იმას ამოწმებდი კარები იკეტებოდა თუ არა ხის რაღაცა კარები სასტუმროში და თურმე პრემიერ მინისტრი გაიტაცეს თავის დაცვიანად იმ ღამეს წარმოვიდგინე აი, რაღაცა ეგეთი ფილმი. აა, კიდე მაგარი მოიცადე, აი ბოლოს მოგიყვები მაგაზე. ეს ესე იგი, სანამ ეს დაღამდებოდა სხვათა შორის, ერთი კიდე ძალიან მაგარი ისტორია იყო, მაგამვე მისიაში ხვდება, ასე ვთქვათ. ეს ამიდი ატყდა რომ კაროჩეო პატივი უნაქცეო რა. ხარი არ მინდა შენ პატივი წემა. არა, ეს ვინც დამხვდა რა, იქაური კოლეგა, ასე ვთქვათ, რომ ეს ეხლა ტიპია რა, იქ რო ეხლა სტუმარი ჩამოუვიდათ, კაი საქმე გაუკეთათ რა და პატივი უნაქცეო, უნდა გაჩვენო მაგარი მუზეუმიაო რა, სასახლეო ეცა ბაბალაზაზია არიო ჩვენიო რელიქვიაო რა. მივედით ბიჭო ამ იმაზე რა ქვია და მე მეგონა რაღაც ღირსშესანიშნავ ლამაზი ადგილია რაღაცა და აი ესეთი ორი დიდი პიკაპი აყენია, ორი სამხედრო ტიპით Z 12.7 მმ-იანი ორი ესე იგი ყუმპი რა ქვია ამ ტყვიამფრქვევი უყენიათ ესე იგი ამ იმაზე და ეთყობა არ ვიცი ამა შეთანხმებული არ ქონდა იგვიზიტო თუ რა იყო და რო შეაყენა ეს მანქანა ეს ორივე ლულა ზედ ესე იგი საქარე მინაზე დაგვადეს რა. აი ესე გავხედე მომეც რა ჯერ ერთი თვალით და მერე მეორე თვალით ამას ჩავხედე და ამას უყურებ რომ სად მომიყვარე რა არის ეს? წავედით მეთქი რა. გონდა ესეც დაიბნა რა, ეხლა თან ეს ტიპია გაიგეს, თანამდებობის ტიპია, არ მოსულა ეგეთი რაღაცეები რა, ეხლა ამისთვისაც და ამან ეს კარები გამოაღო მარცხენა წიხლით გააღო ეს ის გადაუხტა და იმ თავის ენაზე ეჩხუბება ამიმათ მე ვარ გატრუნული აი ესე ვიყურები აკეთი კიტრაფი არ დაიძაბოს არ გადაგვატანონ ესე იგი ეს თქვი აღკვევი ამაკარას ესე გადაჭრის და ეს რა გინდა დარჩინოს და ბოლოს ის ეჩხუბა რა რომ რაღაცა შეთანხმება არ ვიცი რა უთხრა რა და ნუ ეტყობა გააგებინა და ეს ორი პიკაპი გაწიეს და შეგვიყვანეს ნუ შემიყვანა დამათვარიელებინა მაგრამ რად გინდა რა ნახევარი ესე იგი 1-2 წელი სიცოცხლე იქ დაუკარგე ესე იგი ამის დათვარიელების ეს და ბოლოს წამიყვანა სასტუმროში და მე სასტუმროს ეპიზოდი ხომ მოგიყვე მეორე დღეს პრემიერ მინისტრი მოიტაცა. სასაული ხო გეუბნები. კაი დრო გიტარებია. სასაული. მაგრამ გაგონება აღარ მითანო მარტავსმენი მე მეორეთ აღარა ვარ. კარგი, რადგანაც ახლა შენ ამბობ რომ საინტერესო ახლა შენ სამსახურეობრივი მოვალეობის დროს ხო აი ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო რა ქონია, ანუ შესრულების დროს რა, ანუ რა ინციდენტი გადამხდენია, რა ისტორია. ისტორიების მეტი რა ქონია, რაც რაც არის თქმის ოღონდ. ყველაფერი თქმის ამ გადაცემაში ჩვენ ღია. ეს გადაცემა არის ღია ყველასთვის. ესე იგი, რა გავიხსენო, რა გავიხსენო. ხო, რაღაცები მქონდა რა. ა მოიცადე გეტყვი ახლა.
ერთ-ერთი თემა იყო 2008-ში ჩვენმა ბიჭებმა, ერთმა მაგარმა ბიჭმა, სხვათაშორის ჩამოაგდო TU-22 სტრატეგიული ბომბდაშენი რუსების, რომლებიც ეგონათ რომ არ ჩამოვარდებოდა არასდრო და ამან ესე იგი გაუშვა და ბუთკა ჰაერში დაერჭო ესე იგი შუა საჩხერის ტყეში. ტყეშია ჩაგდებული ესე არის ჩაგდებული რა ეს ჩამოვარდნილი ეს თვითონ რა ხო და ამ TU-22-ს ჰქონდა სტრატეგიული ბომბდაშენი ან ძალიან ძვირადღირებული ასე ვთქვათ ავია გამანადგურებელია და ბომბდაშენია და ქონდა 12 თუ 15 აღარ მახსოვს 200 კილოიანი ბომბი რომელიც ზედეკიდა რა არაფეთქდა იმიტომ რომ თუ პილოტმა არ გაუშვა დეტონაცია არ გაუკეთა ანუ ის არაფეთქდება ესე და ისინი ახლა ჩამოიყარა ჩვენს ტერიტორიაზე რა და წავედით ახლა ჩვენ რო ორი თემაა რა ერთი რო ესენი განაღმა უნდა მოახდინოთ ამის ის მაგრამ ზუსტი ლოკაცია უნდა GPS-ებით ასე ვთქვათ ზუსტი ლოკაცია ავიღოთ სად არის ეს ბომბები სად არის და თან 200 კილოიან ბომბებს ეხუმრები ანუ ერთი რო აფეთქდე შეიძლება ნახევარი საჩხერე წაიღეს იყოს და კიდე ახე წამოვიდეს ტალღა რომელ ბევრი ვიარეთ რა აი მართლა ბევრი ვიარეთ გაუვალი ტყი არის აი ფეხით ერთი რა ვიცი 15-17 კილომეტრი გავიარე დავიქანცეთ ვეღარ ვაზროვნებთ ну მოსასვენებლად გავჩერდი რა გავჩერდი მეც დავიღალე ფიზიკურად წყალს ვეძებ რა რაღაცა რომელს დაგჩათ წყალი რომ მომეცით ერთი რომ დავლი რაღაცა და დავჯექი რაღაცაზე ხო და იქ ერთი ჩემი მეგობარი იყო ჩემი კოლეგა და შორიდან ესე ფრთხილად თან მაშინ უფროსი ვარ რა ანუ დანაყოფის მეტაური ვარ რაღაცა და მორიდებით მიყვირის შორიდან ფრთხილად რომ ახა აბა დაიხედენ. და არაფერი არ არის რა, რა უნდა რაზუნა რავიზენ წყალს შავ ჩეულებრივი და ნელა ადექი მაშინ. ნელა ადექი კვეთრი მოძრაობის გარეშე და აი ეს უკვე ხო ხდები ანუ გამნაღმელის წინადადება რა, ნელა ადექი მკვეთრი მოძრაობის გარეშე ნიშნავს რომ რაღაცა არასწორ ადგილას ზიხარი. და რო დავხედე, ესე იგი, აი ამ იმასე, რა ქვია, გამწვანებულ რაღაცაზე, აი ესეთი გრძელი ის არის, რა ქვია, მეტალის სტულბასავით, რა ქვია ქართულად, არ ვიცი. დავხედე და იქ რუსული წარწერები შევნიშნე და ბოლოში თავდე გავიდენე. აი ნელა ადექი კი არა. ზედიჯექი. ზედიჯექი 200 კილოიანი მაგ. იქიდან როგორ წამოვხდი ესე იგი, რა ნელა ადექი დროზე დავახვიე თაკიდან სადვარდ შემი. ანუ ესე იგი ხავსით იყო დაფარული. ხავსით იყო და არო საერთოდ არ ჩანდა და მე მართლა რო მივათვარ ის კოორდინატი ხო ავიღეთ და მართლა მიმოპანტული იყო სადღაც 25 მეტრიან რადიუსში აი ესე ჩარჭობილი წლების განმავლობაში ანუ ხო ხტები ზედ ორ სად მოძებნე მეთქი მაინც და მაინც მე 200 კილოიანი ესე იგი პელი დღე ვერ პო პროტილზე დავჯექი გემრიელად რა აუ ბოლოსკი რამინა ესე იგი გითხრა კახამ აი რა არის შენი მაგალითად ახლა აი ხო ვითარდება მოვლენები ხო პროგნოზი რა შეიძლება რომ გააკეთო როგორც ანალიტიკოს ჯო ესე იგი აი იმაში რა ქვია სადაზვერო ანალიზში და ანალიტიკაში არის ესეთი თეზა ასე ვთქვათ შავი გედის ეფექტს ეძახიან რა ზარი შავი გედის ეფექტი შავი გედის ეფექტი არის რომ ანუ აი მიმდინარე ასე ვთქვათ ორდინალური ანუ სტანდარტული ანალიზის მიღმა ხდება ისეთი მოვლენა რომელიც მანამდე არ იყო ანუ განსჭრეტადი ანალიზ არ ექვემდებარებოდა ეს მოვლენა ასე ვთქვათ ან ლოგიკურ ასე ვთქვათ ანალიტიკას და შავი გედის ეფექტი რო შემოდის ესე იგი ამ მიმდინარე პროცესის ანალიზში უკვე ბევრი ისეთი სცენარი واردება რომელიც მანამდე შეუძლებელი იყო რო პროგნოზი გაკეთებინა პროგნოზი გაკეთებინა და მე ვფიქრობ დღეს სწორედაც აი ამ შავი გედის ანუ ხელი ივანიშვილმა გადაწყვიტა რომ ესე იგი ეჩუქნა ჩვენთვის შავი გედის ეფექტი და შესაბამისად ანუ ხელისუფლების ეხლა არის შავი გედის ეფექტი ხო არის ის როგორ განვითარდება მის გარშემო მოვლენები ხო რეალურად ყველა არა მარტო ხელისუფლების არამედ ჩვენთვისაც მათ შორის რომლებიც რაღაცა მომენტში პროცესებს ვაკუჭდებით წვრილმან დეტალებს ვაანალიზებთ ერთმანეთს ვაწებებთ და ვადნობთ ასე ვთქვათ მიმდინარე ანალიზს ხო ანუ და შავი გედის ეფექტი არის სწორედაც ისეთი, რომ ისეთი რაღაცა მოხდა, რომელიც იყო უცნობი ცვლადი, არ ჩანდა ეს ყველაფერი და აი ახლა ესე იგი მაგიდაზე დაიდო და გამოჩნდება ესე იგი. საბოლოო ჯამში შავი გედი გარჩევა, მაგრამ როგორ განვითარდება, ეგ არის საინტერესო, რომ ანუ არავინ იცის საიტკენ წავა, მიმართულება როგორ წავა და ასე შემდეგ. ნუ მაგრამ მაგ კითხვაზე სულ ერთი ძალიან კარგი ადამიანის სიტყვები მახსენდება ხოლმე სხვათა შორის ცოტა ნახევრად ხუმრობით რეიგანის. ხო.
რო საბჭოთა კავშირის ამ CV ომის დროს რო ეკითხებოდნენ რომ ასე ჟურნალისტები რომ იცვიდებოდნენ და აი Mr. President what you think about რაღაცა Soviet Union რაღაცა და ეს შვიდი სახით I don't have რაღაცა სიღრმისეული ანალიზი არ მაქვს რა რამდენიმე რამე ვიციო we win they lose ჩვენ მოვიგებთ ისინი დამარცხდებიან სამო ჯამში ანუ შავიგედი იქნება თუ თეთრიგედი ეგ არის მარტივი ხალხი მოიგებს ისინი საზოგადოება და ქართველი ხალხი მოიგებს და ისინი დამარცხდებიან იმიტომ რომ ამ ქვეყნის ბედი არის ესე დაწერილი და ესე გამოჭედილი და მაგიტომაც გადაურჩით გადაურჩით ამდენ იმპერიას ჩვენზე 10 ჯერ და 15 ჯერ უფრო მეტ და ძლიერ იმპერიას. ბლატ მოუღე ბოლო. ესე იგი ამათ ძალიან სასიამოვნო. სასიამოვნო დასასრული იყო. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადო რომ დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში სტუმრად. წარმატებებს გისურვებ. წარმატებებს გისურვებ. ვიცი იშვიათად ხარ საქართველოში ვიცი სხვაგან მუშაობ, სხვა ქვეყანაში, ნუ ამას არ ვიტყვით, მაგრამ ძალიან გამიხარდა რომ ჩამოხედი პირდაპირ და მადლობა მოწვევისთვის და წარმატებები შენ და შენს წინვალე ბრილიანტის გუნდს. და დიდი მადლობა კახაბერ ქემოკლიძე იყო ჩვენი განსილი წინვალე. მადლობა კახა. ასო ტელემაყურებლებო ამ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და ერთმანეთს შეხვდებით რა თქმა უნდა ერთ კვირაში. ახლა უნდა წავიდე მამუკას წყაროსთან ვიკრიბებით მუშტის მოხვედრის 5 დღის თავია და ჭიქა უნდა წავუქციოთ ბიჭებო ნახავთ კარგად.